კომანაგაძე, რომელსაც ფიზიკურად გაუსწორდნენ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან, არც მისი საქმე არის გამოძიებული და გახსილი, მიუხედავად იმისა, რომ ამ საქმეში პირდაპირ იდენტიფიცირებადი არიან ადამიანები, ვინც თავს დაესხნენ ახალგაზრდას, ამასთან ბოლო პერიოდის განმავლობაში განსაკუთრებით სახელმწიფო მედია აკეთებს ყველაფერს ნიკო მანაგაძის წინააღმდეგ, მათ შორის მისი ოჯახის გამოყენებასაც. ნიკო, მოგესალმებით, მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. მე პირველ რიგში მინდა კითხოთ, გვითხარით თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ, როგორ ხართ? მადლობა, მოგესალმებით, მოგესალმებით ტელემაყურებელს. კარგად გამოგატყობთ ფიზიკურად ბოლომდე. ეხა წესით წოლითი რეჟიმი მაქვს ტვინის შერყევის გამო, მაგრამ რაღაცნაირად მირთულდება ხოლმე სახლში ყოფნა მუდმივად და ამიტომ ბოლო ორი დღის განმავლობაში გადავწყვიტე, რომ ისე გამოვიდე გარით. დაზიანებები მქონდა ძირითადად თავის არეში, მოყედებული იმ ტიპის დაზიანებები, რაც შეუძლებელია ცარიელი ხელით და ფეხით მოგაყენონ თავის ქალაზე, რაღაც სისხლმაშენთები და აკაწრები რაღაც ბასრის აგნით და ყური გაჭრილი გამიკერეს. მერე ასევე ხელზე დაზიანება მხარი მქონდა ამოვარტნილი. ძირითადად მოკლედ სამიზნე იყო თავის არეში. როგორც ბევრ შემთხვევაში, ხო, სხვა შემთხვევებშიც ასე იყო. რო რაღაცნაირად სამაგალითო დასჯა მოხდეს შენ დემონსტრაციული საჩვენებელი და სურათი შექმნან ეგეთი ადამიანების თვალწინ, რომ ასე მოვა ყოველას, ვინც ჩვენი პოლიტიკის ამ რეჟიმის წინააღმდეგ გაილაშქრებს აქტიურად. ნიკო, რაიმე ფორმალური ნაბიჯები გადაიდგა? ეხლა ალეკოელისაშვილის შემთხვევაში სახე ჩანს თავდამსხმელის, თქვენ შემთხვევაში კიდე უფრო მკაფიოა და მარტივად იდენტიფიცირებადია, ვინ არიან ის ადამიანები, ვინც ხუთი დან ორი სახე იმდენად ცხადად ჩანს, ხუთი თავდამსხმელიდან ორის, რომ არ ვიცი, აი პირადობის ფოტოს ავით, მართლა წუთებში და წამებში შეიძლება იდენტიფიცირება, შესაბამისი ნება თუ არსებობს, ხო? მაგრამ ეხლა თავს ხო არავინ ვიტყუებთ, ძალიან კარგად ვიცით ყველა ვისი ორგანიზებულიც არის, არა მხოლოდ ჩემზე თავდასხმა, არამედ რაც ხდება ბოლო კვირების და თვეების განმავლობაში, ფაქტობრივად ყველა პოლიტიკურად აქტიურ პერსონასთან მიმართებაში, საცხოვრებელ სახლებთან დახვეთრა, დემონსტრაციული თავდასხმები, ჩემთანაც იყო 2-3 კვირის წინ სახლთან, ხუთი სკაპეშონიანი და ნიღბიანი ტიპი იყო, უბრალოდ თქვენი კოლეგა მოვიდა იმ დილით შემთხვევით ჩასაწერად და ეზოში ესენი როცა დაინახა და მიუახლოვდა გადასაღებად, ფოტოების გადაღება მოასწრო, მაგრამ კამერა როცა დაინახეს, გაიცნენ კორპუსის უკანა მხრიდან და მოლოდინი ძირთადად ქონდა ხო ამ შემდეგ კიდევ უფრო მძაფრად, რომ იმავეს ეცდებოდნენ ოღონდ საცხოვრებელ სახლთან, უბრალოდ წარმოუდგენელი იყო აი ესე დემონსტრაციულად უნივერსიტეტიდან ლექციიდან გამოსვლის შემდეგ შუა ჭავჭავაძეზე აი ესეთ ხალხ მრავლობაში, თან პირველი ანუ მანამდე თუ ცდილობდნენ რომ რაღაც შეფარვით მალულად ისე რომ იდენტიფიცირებადი არ ყოფილიყვნენ, აი ესე მოეწყოთ თავდასხმები საცხოვრებელ სახლთან ხამით შენიღბული, ახლა ნუ პირველი იყო ცუნეკო პერიძეს თან როცა სწადეს ქუჩაში თავდასხმა და შემდგომ ჩემთან როცა ნიღბებიც კი არ ეკეთათ, ანუ ჩაულებრივად რა ვიცი ხუთივე თავდამსხმელი იყო მარტივად ამოცნობადი, აი ესე დემონსტრაციულად გადაწყვიტეს და ეს არის გზავნილი სინამდვილეში ყველა. დიდი ხანი ხართ სამიზნე, ნიკო, ხომ ასეა? კი. დახსენებდა პირდაპირ პრემიერ-მინისტრი კობახიძეც. კი, სამიზნე არ დიდი ხანია, მათ შორის პრემიერისიც მთლიანად სამთავრობო პროპაგანდისტული მედიის, იმიტომ რომ არა მხოლოდ ამ ბოლო დღეებში, არამედ მანამდეც ხშირად აკეთებდნენ სიუჟეტებს ჩემზე, განსაკუთრებით მძაფრად მას შემდეგ, რაც კობახიძემ დაიწყო ჩემზე საუბარი მედიასთან შეხვედრის დროს, ხო, და ხშირად ახსენებდნენ და ჩემს გვარს, ამის შემდგომ დაიწყო სიუჟეტების კეთება ჩემზე, არც მანამდე არ უყურებდნენ ალბათ ჩემს სატელევიზიო გამოსვლებს, შემდეგ დაინტერესდნენ და
და რაღაც ნაცხოვებს იქიდან ჭრიდნენ არჩევნ მათ შორის როცა რამდენიმე კურის წინ აქტიურადაც კი არ იყო ამ თემაზე საუბარი დაწყებული ერთ-ერთ კოლეგა ტელევიზიაში მკითხა წამყვანმა ოპოზიციის საერთო სტრატეგიასთან ერთიან სიებთან და ასე შემდეგ დაკავშირებით ჩემი ასრი გამოთქვიდა ამაზე ნუ აწეს რაღაცა წარმოუდგენელი პროპაგანდა არ ამხოლოდ უფრო სიუჟეტებში არამედ მთლიანი რაღაც გამხსნელი ტექსტების წამყვანის ნიუსები მთლიანად ამაზე ეწოდა ხო ახსენებთ პროპაგანდა ახსენეთ და ჩვენ ნახეთ ძალიან ისეთ მორალური წნეხი თქვენზე მორიგი ხელისუფლების მხრიდან და მთელი სისტემის მხრიდან რომელიც ძალიან პირად თემასაც ეხებოდა ოჯახს არ ვიცი თუ თავად გაქვთ სული ამ თემაზე საუბრის ან თუ გაქვთ ამ თემაზე სათქმელი ამ შემთხვევაში მოგისმენთ წუხართ რომ ამაზე გვიწევს არასდროს მქონდა ხოლმე სურვილი რომ ამაზე არათუ საჯაროდ მესაუბრა რაც პოზიციათა შეუთანხმებლობაზე ძალიან რბილად რო დავარქვათ. არამედ თუნდაც აი მეგობრებთანაც კი არ მინდოდა ამ თემის გარჩევა იმდენად ასე კიუნეული არის და ემოციურად მძიმე, მაგრამ ის რაც ბოლო ორი დღის განმავლობაში ხდება, ეხა ბუნებრივად მოითხოვს პასუხს ხო, იმიტომ რომ ეს რაღაცა აქტიური ძალიან ძაფრი ამორალური კამპანია, რომელიც მიმდინარეობს ჩემი მიმართ სახელისუფლებო პროპაგანდისტული მედიის გამოყენებით და მათი ხრიდან ჩემი ოჯახის წევრის და ჩემის გამოყენებით ძიმე არის მორალურად, ჩემთვის ემოციურად და ეს არის ასეთ მათი ხრიდან გენერალური შტორმი ჩემზე რომ აი საბოლოოდ მორალურად იქნებ გავტეხოთ და არ ვიცი რატო ტკივოთა ესე ჩემი აქტიურობა, მაგრამ ხო არ ვიცი სისხლის ამართლის საქმეც აღწერს რაღაც ფორმალურად იქაც დავიმპარეს მოკლედ მუდმივად დაშინების მცდელობა სამართლებრივი მეთოდებით თუ ფიზიკური თავდასხმა თუ პროპაგანდისტული საშუალებები რაღაცნაირად მათთვის ალბათ ნუ კიდე უფრო ცხადი არის რომ თავარ საფრთხეს ხედავენ სწორედ აი ამ გულწრფელ ახალგაზრდებში ამ ახალგაზრდულ პროტესტ და შესაბამისად ცდილობენ ნებისმიერი მეთოდის გამოყენებით ამის განეიტრალებას. მძიმე არის ამაში ჩემი ოჯახის წევრის და ჩემს ჩართულობა, რომელთანაც ნუ თქვი რომ არ მაქვს ბოლო პერიოდის განმავლობაში კომუნიკაცია აქტიური თქო და ისიც გამოიყენა სამთავრობო მედიამ და პროპაგანდამ ძალიან აქტიურად ამაში გულისხმობს რომ ერთ ქალაქში არ ცხოვრობთ მინიმუმ სხვა ქალაქში ფიქრობთ რომ შესაძლოა წნეხის ქვეშ არიან თქვენი ოჯახის წევრები ან სისტემას აქვს მათ ზემოქმედების ბერკეტი ერთი ბატონ არის ეს გამორიცხული არიან 2012 წლიდან ქართული წნეხის წევრები ქუთაისში ცხოვრობენ და ადგილობრივ ხელისუფლებასთან აქტიური კომუნიკაცია და კავშირი აქვთ და ასეთ ეს რაც გუშინ თქვია ეს კონფორმისტული პოზიცია ჩემი მშობლების არის ძალიან ძიმე ჩემთვის მithumetes როცა ამ რეჟიმს უპირისპირდები და განსაკუთრებით ნუ აი ამ თავდასხმის შემდეგ განსაკუთრებულად ძიმედ გამოიყურება ნებისმიერ სამხნეობას და ძალიან ბევრი მხარდამჭერი ყავს აქტივიზმში ნიკო ძალიან დიდი მადლობა რომ მიყავით ჩვენი სტუდია